ლიდერ ქალთა საზოგადოებამ მე-11 საქველმოქმედო ღონისძიება გამართა. ღონისძიებაზე ორგანიზაციის მიღწევებზე ისაუბრეს, ასევე ყურადღება გამახვილდა ძუძუს კიბოს პრობლემებზე და ამ მიმართულებით ცნობიერების ამაღლებაზე. შესაძლებლობას აძლევს კვირაში ორჯერ პირდაპირ ეთერში იღბის თანაგონებელი. ჩვენი ძირითადი მისია და მიზანი არის გვერდი დაუდგეთ როგორც მოწყვლად ჯგუფებს, ქალბატონებს, რომლებსაც ჩვენი მხარდაჭერა და გვერდით დგომა სჭირდება, ასევე სტარტაფერ ქალბატონებს, მეწარმეებს, ბიზნესმენებს, რომლებიც ძირითადად ორიენტირებული არიან განვითარებაზე და ჩვენ მაქსიმალურად მხარს უჭერთ მათ იმისთვის, რომ ისინი ფართო საზოგადოების წინაშე იყვნენ წარმოდგენილები. დღეს ჩატარდა ლიდერ ქალთა საზოგადოების მიერ ორგანიზებული მორიგი საქველმოქმედო ღონისძიება, რომელიც გამოირჩეოდა ხალხმრავლობით, ინტერაქციისა და ჩართულობით. მოცემული ღონისძიება ეძღვნებოდა ძუძუს კიბოთი დაავადებული ქალბატონებისადმი პრევენციას, საზოგადოებასთან ურთიერთობას, მაქსიმალურ ინფორმაციის გავრცელებასა და მათ მხარდაჭერას.